დიახ, ჩვენ ბრუნდებით კვლავ პირდაპირ ეთერში, იცით რომ ეს ობიექტივის დილა, მე შორენა ჭაურელი ვარ, რაც შეეხება ამ რუბრიკას, მე დავაანონსე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ევროპა და საქართველო რუბრიკა ირაკლი თედორაძესთან ერთად, თუმცა ირაკლი წინა გადაცემის მსგავსად დღეს არ არის ჩვენთან ობიექტივის სტუდიაში, თუმცა მას შეუძლია რომ ჩაგვერთოს Skype-ით. მე მივესალმები, რა თქმა უნდა, ირაკლის იმ ქვეყანაში, რომელიც არის ალბათ ის უშუალოდ კი არა და ნამდვილად გაგვანდობს. მოგესალმებით ირაკლი, როგორ ხარ და როგორია შენი შემართება, ასე ვთქვათ, სრული 1 საათი, რომელიც აგითვისებთ ახლა ჩვენ ობიექტივის დილაში, რა თქმა უნდა, ჩვენი ტელემაყურებლისთვის, შენი იმ საინტერესო ინფორმაციებით, რომელიც გაქვს და რომელიც, ასე ვთქვათ, 1 კვირის განმავლობაში გამონახე, რაც მაქეთ ხარ, ესე რომ ვთქვათ. მოგესალმეთ ჩვენ. მოგესალმებით შორენა, მე ვესალმები ჩვენს ერთგულსმენელს და დღეს მე მოგესალმებით, ასე ვთქვათ, ევროპული ტურნედან უფრო, რა თქმა უნდა. რუსეთის და ბელორუსიაც ევროპაა თავისი გეოგრაფიით, მაგრამ ნამდვილი ევროპა სულ სხვა. ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, ასე ვთქვათ, როტერდამიდან, ჰოლანდიის ერთ-ერთი ქალაქია და აქ ჩვენთვის საინტერესო იყო, ჩვენ გვაქვს ესეთი პუნქტი და ესეთი ნაწილი ასოცირების ხელშეკრულებაში დავათა მოგვარება ბიზნესის სფეროებში და რასაკვირველია, ასევე საქართველოში დაანონსდა და მიდის რეფორმა სასამართლო სისტემის კუთხით, რათა შემოვიდეს, ესე ვთქვათ, სპეციალური კომპეტენციების მქონე მოსამართლეთა ლიგა, ეს რო ავხსნათ საზოგადოებას, ეს არის მოსამართლეები, რომლებიც იქნებიან სპეციალიზირებული გარკვეული ტიპის საქმეებში და აღარ იქნება, ესე ვთქვათ, ფართო სპეციალობის მოსამართლეები და რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იქნება ბიზნესისთვის თუ ვინ გადაწყვეტს და რა კომპეტენციების მფლობელები იქნებიან, თუნდაც ესე ვთქვათ, მოსამართლეები, რომლებიც განიხილავენ კომერციულ ან სხვა, ესე ვთქვათ, კორპორაციულ დავებს. გამომდინარე აქედან, ჰოლანდიის მაგალითი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 2015 წელს ჰოლანდიაში, ესე ვთქვათ, მიიღეს არბიტრაციის შესახებ, ესე ვთქვათ, კომერციული დავების განხილვის შესახებ ახალი კანონმდებლობა და ამ კანონმდებლობამ ჩაანაცვლა 1986 წელს მიღებული აქტი, ესე ვთქვათ, კომერციული დავების განხილვის შესახებ. და ჩვენ შევეცდებით დღეს განვიხილოთ ასოცირების ხელშეკრულებაში მოქმედი პუნქტები, რომლებიც გვაქვს, ციტირებებით და პლუს, ესე ვთქვათ, გაგიზიარებთ ამ ერთ კვირაში რა გამოცდილება და ესე ვთქვათ, თავიდან ვიგზენით თავის სტუდენტად, იმიტომ რომ კითხვების კორიანტელზე მოუწია პასუხი. ხო, და ეს არის ყველაზე მეტად საინტერესო, რა დაგაინტერესდა და როგორი იყო პასუხი, იმიტომ რომ რაც დაგაინტერესდებოდა, დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო რაღაც დაგაინტერესდებოდა და აქედან გამომდინარე მიმართულების დავებია, ჩვენ რიგი გადაცემები მივუძღვენით ზოგადად ვაჭრობის პრინციპებს, ევროკავშირთან იქნებოდა ეს თუ ქვეყნის შიგნით კონკურენციის თავისუფლებას, ბაზარზე ესე ვთქვათ, ცნობის თავისუფლებას და მინდა ახლა ციტირებით, ესე ვთქვათ, გამოვიდე ეთერში და 254 მუხლი მიზანი ზოგადად ამ პატარა თავის, რომელიც გულისხმობს დავათა მოგვარებას, ესეთია, ხო? ამ თავის შექმნის მიზანი არის ეფექტური და ქმედითი მექანიზმი მხარეთა შორის ამ შეთანხმებების მეოთხე კარის, ანუ ვაჭრობა და ვაჭრობასთან დაკავშირებული საკითხების ინტერპრეტაციისა და გამოყენებასთან დაკავშირებული დავების თავიდან აცილებისა და მოგვარებისთვის, რაც შესაძლებლობას გახდის შესაძლებლობის შემთხვევაში მიმართული იქნება ორივე მხარისათვის მისაღები შეთანხმების მიღწევისკენ. აი, მთლიან მიზანში უკვე ჩანს, რომ ზოგადად სახელმწიფომ უნდა მოაწესრიგოს ინსტიტუციონალურად და ეს ალბათ იყო ზუსტად ის ინსპირაცია, რატომაც ხდება დღეს საქართველოში მოსამართლე კორპუსის გადამზადება, სხვადასხვა ესე ვთქვათ, კომერციული ბექგრაუნდის შეძენა და სკილების შეძენა, ესე ვთქვათ, უნარჩვევების შეძენა, იმიტომ რომ გადატვირთულობა და საერთო კომპეტენციის მოსამართლისთვის ხშირად და იურისტისთვის აქ არ მინდა საზოგადოებამ ეს გაიგოს, რა თქმა უნდა ისე, რომ თითქოს მოსამართლეს არ ყოფნის იურიდიული კომპეტენცია, ხო, მაგრამ იურიდიულ კომპეტენციასთან ერთად, როდესაც განიხილავ ზოგადად კომერციულ დავებს და ვაჭრობიდან გამომდინარე დავებს, აუცილებლად უნდა ერკვეოდე ასევე ეკონომიკის საფუძვლებში. ჰოლანდიაში ზოგადად მოქმედებს გერმანული ტიპის კანონმდებლობა და იგივე არის
ინგლისში, ესე ვთქვათ, ლონდონის არბიტრაჟი ცნობილი არის, საერთაშორისო არბიტრაჟია და ჰოლანდიელებმაც, ესე ვთქვათ, არ ჩამორჩნენ დიდად უკან და 2015 წელს ამ აქტით, ესე ვთქვათ, პირდაპირ უმეტესი ნაწილი ამ ნორმების გადმოიღეს, ხო? ძალიან საინტერესოა თვითონ მედიატორების როლი, ვინც განსაზღვრავს და ესე ვთქვათ, გადაწყვეტს დავას და ეს არ არის უშუალოდ კერძო სტრუქტურები, ჩვენთან საქართველოში ხშირად არის ხოლმე, ესე ვთქვათ, ამოღები კომპანიებს თუ შევეხებით ახლა ისევ და ნაკლებად კომერციულია ეს დავა, მაგრამ მაინც ესე ვთქვათ, გამოდის კომერციული ურთიერთობიდან, თვითონვე ყავთ ხოლმე გარკვეული ესე ვთქვათ, კერძო აღმასრულებელი იქნება ეს თუ შიდა იურიდიული სამსახური, რომელიც ესე ვთქვათ, თავის ინტერესებში წყვეტს მარტო. პირდაპირ კანონში აქვს მითითებული ჰოლანდიას, რომ ის უნდა ხელმძღვანელობდეს ესე ვთქვათ, კანონმდებლობით, რომელიც არის გარკვეულ ქვეყანაში და აუცილებლად უნდა გადაწყდეს ესე ვთქვათ, სამართლიანად დავა. აი თუ ჩვენთან საქართველოში შევეცდებით, რომ დავნერგოთ ესეთი ტიპის მიდგომები და შეიქმნება დამოუკიდებელი ესე ვთქვათ, არბიტრაჟი, იყოს ეს თუნდაც კერძო და ძალიან კარგი მიმართულება იქნება საქართველოსთვის იმ მიმართულებით, რომ პრემიერ-მინისტრმა თუ გახსოვთ გამოაცხადა 4-პუნქტიანი გეგმა, სადაც მოიაზრება ჰაბად და ჩვენ ასევე შეგვიძლია ვიყოთ ხარისხიანი გადაწყვეტილებების მიმღები ჰაბი, სადაც აი თუ ლონდონში ესე ვთქვათ უთითებენ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში მოქმედი ეკონომიკური სუბიექტები განხილვის ადგილს, მალე ჰოლანდიასაც მეუთითებენ, ალბათ სტამბულში არის მოგეხსენებათ ასევე საარბიტრაჟო პალატა, რატომ არ შეიძლება ესეთი პალატა კვალიფიციური მოსამართლეებისგან შემდგარი და კვალიფიციური ეკონომისტებისგან შემდგარი არსებობდეს თუნდაც თბილისში, თუნდაც ქუთაისში, ან თუნდაც ბათუმში. ეს იქნება დამატებითი პრესტიჟი ქვეყნისთვის, ეს იქნება დამატებითი განვითარება ჩვენი იურისტებისთვის და ეს იქნება ზოგადად სამართლისთვის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი ქვეყანაში. საინტერესო აი მაგალითად თქვენ როდესაც დაბრუნდებით საქართველოში იმ კუთხით, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, თუ შესთავაზებთ ვინმეს, გარდა იმისა, რომ ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობთ, უფრო მეტ დროს თუ დაუთმობთ, თუ შესთავაზებთ და თქვენ თავად თუ დაიწყებთ ამაზე მუშაობას, თუ არ არის ეს თქვენი კომპეტენცია და თქვენ უფრო სხვა მიმართულებით, უბრალოდ რჩევას გასცემთ თქვენ და მიუთითებთ იმ კომპეტენტურ პირს, ვინც უშუალოდ მუშაობს ამ საკითხზე. ძალიან კარგი კითხვაა შორე და მე სანამ გამოვემართებოდი ესე ვთქვათ ამ პატარა ტურნეში თითქოს ესე ვთქვათ დასასვენებლად და თითქოს სამუშაოდ და შეხვედრები რამოდენიმე ესე ვთქვათ თბილისში წამყვან უნივერსიტეტთან, რომელიც მზად არის მოგცეს ესე ვთქვათ თავისი პლატფორმა, რესურსები. მე ჯერჯერობით თავს შევიკავებ, რადგან სრულად არ არის ჩამოყალიბებული ის კონცეფცია თუ როგორ შეიძლება ეს დაინერგოს საქართველოში. თუნდაც ამ ესე ვთქვათ წამყვანი უნივერსიტეტის მეშვეობით, ამიტომ სულ რაღაც ჩამოსვლიდან ალბათ შემდეგ გადაცემაში მე უკვე მეცოდინება რამდენად შესაძლებელია ამის განხორციელება და ეს იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც კონცეპტუალურად გავიარეთ რექტორთან ეს ვთქვათ ნაბიჯების გადადგმა, ჩვენ ორივემ მივხვდით, რომ ეს არის ჩვენი იურისტი და ეკონომისტი სტუდენტებისთვის აი ესე ვთქვათ აკადემია, პრაქტიკული აკადემია და შეიძლება ჩვენ ვერ განვიხილოთ საერთაშორისო დავები პირველ ეტაპზე. გამომდინარე იქიდან, რომ ეს იქნება ახალი, მაგრამ ქვეყნის შიგნით მარტივად შეგვიძლია შევითავსოთ ესე ვთქვათ საარბიტრაჟო კლინიკა, კვლევითი ცენტრი ასევე, რომელიც იმოქმედებს ესე ვთქვათ კანონის საფუძველზე, ის იქნება დაკომპლექტებული ესე ვთქვათ მულტიდისციპლინარული მიმართულების სპეციალისტებიდან და რა თქმა უნდა ეს იქნება ასევე პლუს იმპულსი, პატარა ნაპერწკალი იმისათვის, რომ შემდგომ უკვე ამ საარბიტრაჟო ესე ვთქვათ დავების მოგვარების ცენტრმა შეძლოს გადამზადებები სხვადასხვა პროფესიებისთვის, ან სხვადასხვა ესე ვთქვათ საადვოკატო ან არასაადვოკატო სფეროს წარმომადგენლებისთვის. ძალიან კარგი, ასევე საინტერესოა მაგალითად რა მოახდინა თქვენზე სხვა საკითხმა შთაბეჭდილება იმ მიმართულებით, რომ როდესაც თქვენ დაბრუნდებით საქართველოში, იყოს ჩვენთვის მაგალითი ჰოლანდიაში ის საკითხი, რომელიც თქვენთვის იყო მნიშვნელოვანი. რა შეიძლება იყოს სამაგალითო? ნუ ახლა ჩვენ თუ ვისაუბრებთ ზოგადად საკაცობრიო საკითხებზე, გასაგებია ხო ჰოლანდია არის ერთ-ერთი წამყვანი ევროპული ქვეყანა თავისი სოციალური, ეკონომიკური თუ სხვა მიდგომებით, განვითარებით და მე მინდა აღვნიშნო ესე ვთქვათ
და კიდევ ერთხელ ნათელება ვფინო ევროპულ მიდგომას, თქვენ სანამ ჩავერთებოდით მე მქონდა საშუალება მომესმინა პატარ-პატარა სიუჟეტები, რომლებიც გადიოდა ეთერში და ჩემთვის მე არ ვიცი რამდენად ახსოვს ეს მაყურებელს, მაგრამ მე და მერაბის ეს თემები გვაქვს წამოწეული და წამოწეული გვაქვს არაერთხელ როგორც კონტრტერორიზმის კუთხეში, ასევე ექსტრემიზმის ჭრილში, რომ საქართველოში მომრავლებული მუსლიმური სასწავლებლები მე არ გულისხმობ ჭყალებში მინდა ავიყვანო ნამდვილი მუსლიმური, ესე ვთქვათ, რელიგიური სასწავლებები, არამედ შენიღბული, აი რაც გავიდა ეთერში, ამათი მრავლობა და პლუს ის, რომ უმეტესწილად გადიან, ესე ვთქვათ, საზღვარგარეთ და მოთხოვნა არის არასრულწლოვანი ბავშვების, ესე ვთქვათ, კონტინგენტზე, ეს მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოში ჩვენ შეიძლება მივიღოთ ესეთი ცენტრების მეშვეობით შემდგომ უკვე ექსტრემისტული და სხვა რადიკალური ისლამის. ხოლო ამ მიზეზით არ ხართ თქვენ მომხრე, ვთქვათ, აი ამ სკოლების არსებობით საქართველოში? შევიდა, მოდით ესე ავიღოთ, ჩვენ ვართ მულტი თუ საფრთხის შემცველია სხვა მიმართულებით, იმიტომ რომ ვიცით არაერთი ტერორისტული ფაქტი, რომელიც მოხდა სამწუხაროდ, მაგრამ ძალიან კარგია, რომ რა თქმა უნდა ბედნიერება, რომ სისრულეში ვერ მოვიდა. კი ბატონო, მე მოგახსენებთ ჩემს აზრს სუბიექტურ, შეიძლება ეს ძალიან ბევრ ადამიანს ახლა არ მოეწონოს, მაგრამ საქართველო ვეღარ აქვს პრეტენზია იმაზე, რომ იყოს მაგალითად მხოლოდ ქრისტიანული ორთოდოქსული სახელმწიფო, ხო? ჩვენთან ნებისმიერ რელიგიას აქვს ერთნაირი უფლებები და უნდა ვაღიაროთ, რომ ესე ვთქვათ, მეორე სიმძლავრით და თავისი მასშტაბებით რელიგია არის ისლამი. გამომდინარე აქედან მათ მიმდევრებს აუცილებლად უნდა გქონდეთ საშუალება, რომ სწორი რელიგიური განათლება მიიღონ ისლამის შესახებ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ისლამი არ არის ძალადობის რელიგია, ნამდვილი ისლამი და არც ერთი რელიგია ამას არ გადადგებს, მაგრამ როგორც ქრისტიანობაში გვაქვს ჩვენ სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ულტრა რადიკალური მიმართულებები, ისევე ისლამსაც აქვს თავისი რადიკალური მიმართულებები და უმეტესწილად ესეთი სასწავლო ცენტრები არიან რადიკალური ისლამის მიმდევრები და ისინი, ესე ვთქვათ, ხრწნიან სახელმწიფოებრივ იდენტურ და სხვა ტიპის მახასიათებლებს, რომელიც წარმოადგენს, ესე ვთქვათ, ადამიანის შინაგან იდენტობას და ესე ვთქვათ, აი ქართულად რო ვთქვათ, მეობას, ხო? გამომდინარე აქედან ესეთი ბავშვები შემდგომ უკვე არიან აი თითქოს და ზომბირებული და მიდრეკილნი იმისათვის, რომ იყვნენ აქტიური ისლამის ხადაგებლები იქნება ეს თუ აქტივობებით განმახორციელებლები და გამომდინარე აქედან ეს არის საქართველოსთვის ძალიან დიდი საფრთხე, იმიტომ რომ ჩვენ დღეს გვაქვს ძალიან დიდი მონაპოვარი, ეს არის ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის შეთანხმება, ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, მალე ასოცირების ხელშეკრულება და ესე ვთქვათ, შეიძლება პერსპექტივაში გავხდეთ ევროკავშირის წევრი, გამომდინარე აქედან ჩვენს ტერიტორიაზე არ გვინდა განმეორდეს მეორე თურქეთი და ეს ყველამ იცის, რომ თურქეთი თავის სახელმწიფოში ამზადებს ტერორისტებს ISIS-ის დაჯგუფებებისთვის და არ გვინდა მივიღოთ ესეთი ბუფერული ზონა, სადაც იქნება სატრანზიტო, ესე ვთქვათ, მით უმეტეს ჩვენ გეოპოლიტიკურად ისე ვართ განთავსებული, რომ გვერთვის ძალიან ბევრი მუსლიმური ქვეყანა, ეს ირანი იქნება, ერაყი თუ ასე შემდეგ და მით უმეტეს თუ კიდევ სახელმწიფო დამატებით ჩვენ არაერთხელ ვისაუბრე ამაზე, რომ საზღვრების კონტროლს გაამკაცრეს ესეთი ქვეყნებიდან გამოსული ემიგრანტებისთვის, აი ზუსტად რამხელაზე გადაუხვიეთ, ხო? მე რა გამიკვირდა ხშირად ჩვენი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ აი ევროპა არ მოგცემს საშუალებას იმისათვის, რომ ჩვენ მოვახდინოთ ესეთი, დაუშვათ, საზღვრების კონტროლი, არ შეიძლება ადამიანის დისკრიმინაცია, გასაგებია დისკრიმინაცია არის ცოტა სხვა ცნება, ხოლო საზღვრების კონტროლი, უსაფრთხოება, კონტრტერორისტული მიმართულება და სხვა დარჩენი ეს არის საერთოდ სხვა სფერო. გამომდინარე აქედან ჰოლანდია იქნება ეს თუ გერმანია იქნება თუ სხვა რიგი წამყვანი ქვეყნები, ყველამ გააკაცრა თავისი საზღვრების კონტროლი და ემიგრანტების ესე ვთქვათ, ტოლვილების მიღება ესეთი პანტაპუნქტით აღარ ხდება თითოეული ადამიანი, რომელიც ითხოვს საზღვრის გადაკვეთას. მე ვესაუბრე ჩემს ესე ვთქვათ, ჰოლანდიელ კოლეგებს, მქონდა შეხვედრები რამოდენიმე ესე ვთქვათ, აი მიგრაციის პოლიტიკის კუთხით ოფიცრებთან და მათ თქვეს, რომ ეს არ არის დისკრიმინაცია, ეს არის უბრალოდ ქვეყნის შიგნით მაცხოვრებელ საზოგადოებაზე იმ კანონიერ წესრიგზე, სოციალურ სტაბილურობაზე ზრუნვა, რომელიც არის უკვე მონაპოვარი ამ ქვეყნებში.
გამომდინარე აქედან ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს იმის, რომ დავიცვათ ქართული ინტერესები, დავიცვათ სახელმწიფოს ინტერესები და მაქსიმალურად მე არ ვამბობ, რომ ესე ვთქვათ, არავინ არ შემოუშვათ საქართველოში და ჩამოვაფაროთ ესე ვთქვათ რკინის ხო? მაქსიმალურად უნდა ვფლობდეთ ინფორმაციას, ვინ შემოდის ქვეყანაში, რით დასაქმდება და ვისთან ექნება კონტაქტები ქვეყნის გარეთ. იმიტომ რომ რამოდენიმე ხანი მონიტორინგი თქვენ წარმოიდგინეთ ევროპულ მოქალაქეობას რომ მიიღოთ ლიტვა, ლატვია, ესტონეთი ავიღოთ, ხო, ყველაზე ესე ვთქვათ. კი ბატონო. იგივე განვითარებული, იქ შიდა უსაფრთხოების ოფიცრები მონიტორინგს ახორციელებენ და ესე ვთქვათ, თქვენი საბანკო გზავნილები იქნება, სატელეფონო ზარები იქნება და ასე შემდეგ, ეს არის მონიტორინგის ქვეშ, იმიტომ რომ თქვენ ხართ მათთვის უცხო ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი ისტორია, ხო, ჩვენთან შეუძლებელია ახლა დავუშვათ შევამოწმოთ რა ისტორია ქონდა და ვისთან ქონდა კავშირები, იმიტომ რომ გასაგებია შეიძლება მოვთხოვოთ ცნობა ადამიანს ხო სასამართლოების შესახებ როგორც ხდება ხოლმე ევროპაში, მაგრამ ჩვენ გვესმის რომელ სახელმწიფოებზე ვსაუბრობ და იქ ცნობა ესე ვთქვათ რა ავტორიტეტს წარმოადგენს, რა რამდენად ნდობის ფაქტორი შეიძლება იყოს. ამიტომ ევროპულმა ქვეყნებმა გაამკაცრეს ეს კონტროლი, მით უმეტეს ძალიან ხშირი იყო სამართლის დანაშაულის ჩადენის არამხოლოდ მცდელობა, არამედ განხორციელებული სისტემის დანაშაულის ქმედებები. გამომდინარე აქედან ქვეყნებმა მარტივად მოახდინეს საზღვრების კვეთის განკაცრება, იგივე და მაშინ რა ხდება საქართველოში? ქართველი არა გაუნათლებელი ერი, თქვენ ძალიან კარგად იცით, რატომ თქვათ ეს რას შეიძლება დავაბრალოთ? ის რომ არის უპასუხისმგებლობა ამ კუთხით, ის რომ თქვათ თითქოს და არ წარმოადგენს საშიშროებას აი ამ მიმართულებით უყურებენ თუ რა შეიძლება იყოს? რატომ არ ამკაცრებს თუნდაც საქართველო როგორც კონტროლს, როგორც სხვა ევროპის ქვეყნები? რატომ უნდა ხდებოდეს ეს ასე, მაშინ როდესაც მით უმეტეს აი ასეთი მცირე რაოდენობა ვართ წარმოდგენილი საქართველოში და ნამდვილად გვჭირდება სიფრთხილე, ეს აუცილებელია. კი ბატონო, მოგახსენებთ, ჩვენ როდესაც საუბრობთ ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკაზე გარკვეული მიმართულებით, აქ ერთთან ასოცირება არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ ძალიან განათლებული ერი ვართ, მაგრამ ზოგადად ესეთი ტექნიკური საკითხები ქვეყნის უსაფრთხოების ეს არის პროფესიონალების საქმე, რომლებიც ამ საქმეში ექსპერტების, პროფესიონალების მესმის, მაგრამ სად არის ახლა პროფესიონალი და ექსპერტი, როდესაც თქვენ საკმაოდ კომპეტენტური პირი ამბობთ, რომ არის უკონტროლო სიტუაცია ამ მხრივ საქართველოში. უკონტროლო სიტუაციაა და ნამდვილად ჩვენი ესე ვთქვათ, მე ასევე მოხიბლული ვიყავი, როდესაც ერთ-ერთ ჩვენს შეხვედრაზე, აი თუნდაც არბიტრაჟის კუთხით შეგვხვდა, ესე ვთქვათ, ჰოლანდიის ერთ-ერთი მაღალ ჩინოსანი სპეცსამსახურების და მან გამოიკითხა თუ რატო ვინტერესდებოდი მე ესეთი საკითხები, ძალიან ცივილურად, ესე ვთქვათ, შეადგინა და დასვა თავისი საკონტროლო კითხვები და შემდგომ უკვე ესე ვთქვათ, შეგვიშვა და მოგვცა საშუალება აი ამ ესე ვთქვათ სტრუქტურასთან მომეხდინა ინტეგრაცია და მართლაც ბავშვებით დაწაფებული ძალიან ბევრი კითხვა დამესვა და ჩვენთან როგორი მომენტია იცით, ნაკლები არის თანამშრომლობა ზოგადად ესეთი სტრუქტურების საზოგადოებასთან და ითვლება აი ეს საბჭოთა გადმონაშთი, რომ ესენი უნდა იყვნენ განყენებული, რაღაც მიუღწეველი სტრუქტურები, რომელთანაც ესე ვთქვათ, მე ძალიან ბევრი სტუდენტი ვიცი, მაგალითად, რომელსაც უნდა სამსახურის დაწყება და ემსახუროს უნდა თავის ქვეყანას ასეთი კუთხით, მაგრამ მათი ესე ვთქვათ, შეღწევა ასეთ სტრუქტურებში არის წარმოუდგენელი ხშირად. გამომდინარე იმიტომ კი არა რომ ნაკლები კომპეტენცია აქვს, იმიტომ რომ ჩვენთან გარკვეული ესე ვთქვათ მანკიერი კულტურა არის დასაქმების თუნდაც. ამას არ შევეხოთ ესეთ სამწუხაროდ ასე ერთია. და გამომდინარე იქიდან ხშირად სამსახურები, რომლებიც აკონტროლებენ თუნდაც საზღვარს, რა თქმა უნდა, ითვალისწინებენ პოლიტიკურ კონიუნქტურას და ესე ვთქვათ დაკვეთას ხალხის, იმიტომ რომ თითქოს ვცდილობთ რომ მოვაწონოთ თავი ევროპას ისე რომ არ ვიცით ევროპას ჩვენგან რა უნდა. ევროპას პირველ რიგში უნდა უსაფრთხო საქართველო და უნდა საქართველო, რომელიც აქტიურად არის ჩართული ასე ვთქვათ კონტრტერორისტულ და სხვა ტიპის აქტივობებში, რათა შევინარჩუნოთ მსოფლიო მშვიდობა და ასე შემდეგ. ხო, ეს რაც არის ჩამოთვლილი ქვეყნებს შორის პაქტში და ხშირად ჩვენ თითქოს აი ესეთი გულგაშლილობით ჩვენი ეს პოლიტიკოსების დამსახურებაა, რა თქმა უნდა, ვცდილობთ რომ მოვაწონოთ თავის სხვადასხვა ქვეყნებს და ჩავთვალოთ, რომ აი ეს არის ჰუმანურობა. ჰუმანურობა ეს ნამდვილად არ არის. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრე ასევე ეთერში, რომ რით განსხვავდება ინვესტორი და რით განსხვავდება ჩვეულებრივი ერთი კონკრეტული ბიზნესმენი,
რომელიც ჩამოდის სიტყვასთან $5,000 საქართველოში და ხსის პატარა თურქულ მაღაზიას, ეს არ არის ეკონომიკის განვითარება. ჩემთვის ასევე საინტერესო მიმდევრობა და მიმართულება იყო, მე აქ ვადევნებ თვალყოს ეს ვთქვათ ინტერნეტ ტელევიზიით, როდესაც საუბრობენ ღამის ეკონომიკაზე და ესე ვთქვათ ამაყად მოიხსენიებენ ამ ღამის ეკონომიკას, თითქოს რაღაც სადოქტორო ნაშრომივით დაწერეს და აღმოჩენა გააკეთეს, რომ ღამის ეკონომიკა გადაარჩენს თბილისს. ნუ ეს საერთოდ აბსურდია, ხო? ღამის გართობა თბილისში ყოველთვის იყო, იქნება და ალბათ განვითარდება და ამაზე აგებული ეკონომიკა ეს არის სასაცილო, მართლაც კი მკითხეს ჰოლანდიელებიც, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, აქვთ ბიზნესები საქართველოში წარმოდგენილი და იკითხეს, რომ აი რამე სპეციალური კონცეფტი არისო ეს ღამის ეკონომიკა თუ უბრალოდო, ნუ სხვა სიტყვებით დაარქვეს, ასე ვთქვათ, სარესტორნო და გასართობ ინდუსტრიას, ხო? ნუ ცოტა არ იყოს და მე მგონი ალბათ უფრო ძირეული რეფორმები არის საჭირო და მე მოუთმენად ველოდები, აი ბატონმა კალაძემ დაანონსა, როდესაც ის მერი ხდებოდა, რომ გაიხსნებოდა ესე ვთქვათ ავტობუსების ქარხანა თბილისის გარე უბნებში და ჩვენ დავიწყებდით ესე ვთქვათ საქართველოში წარმოებას ამ ავტობუსებს. აი ესეთი ტიპის პროექტები, რომლებიც წარმოებაზეა დამოკიდებული, ეს ძალიან კარგია. თუმცა რა თქმა უნდა, ეხა ვისაც აქვს ბიზნესი და ინტერესები გაასართობ სფეროში და ესე ვთქვათ გართობის ინდუსტრიაში, ღამის ეკონომიკაც მათთვის მისასალმებელი. ასაგებია მხოლოდ, მაგრამ რა თქმა უნდა, მხოლოდ ღამის ეკონომიკით, რადგან თქვენც აკეთებთ აქცენტს არ შეიძლება, რომ მხოლოდ ეს იყოს მთავარი და უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ დღეს არსებობს, რა თქმა უნდა, და დღის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებული, რა თქმა უნდა, ეკონომიკური კუთხით რომ იქნას აღორძინებული. საინტერესოა ასევე, ირაკლი, სულ 3 წუთი გრჩება, შეგვიძლია გადაცემის ეს ნაწილი შევაჯამოთ და შემდგომ მეორე ნაწილშიც მსგავსი, მაგრამ სულ სხვა მაგალითებზე დაყრდნობით ისაუბრებ. კი ბატონო, აუცილებლად, ესე ვთქვათ, მიმართულება და მოლოდინები, ესე ვთქვათ, წადილი, რომელიც აქვს საქართველოს სასამართლო, უზენაეს სასამართლოს ინიციატივით იყო ეს წარმოდგენილი, რომ მოსამართლეები გადამზადდნენ და შემოვიდეს ვიწრო სპეციალიზაციები. ეს არ ნიშნავს, რომ ესე ვთქვათ, მოსამართლეები რაღაცნაირად დაიჩაგრებიან ან მათი ავტორიტეტი შეილახება, პირიქით. თქვენ წარმოიდგინეთ, მე როდესაც ვისაუბრებოდი რამოდენიმე, ასე ვთქვათ, რეფორმის განმახორციელებას ჰოლანდიაში, მათ დაპატიჟეს მოსამართლეები, რომლებიც ძალიან დადებითად მოიხსენიებდნენ ამ რეფორმას და ისინი ამბობდნენ, რომ მათ შეიძინეს ძალიან ბევრი ახალი ცოდნა და მათი ავტორიტეტი თუნდაც იმ სფეროში, სადაც დაიწყეს ესეთი დავების განხილვა. არ აქვს ის, რომ ეს შეიძლება იყოს საოჯახო დავების სფეროში მოსამართლე, ეს იქნება შემდგომ კომერციული დავების, ეს შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, სანიფთო სამართალში, სახელშეკრულებულ სამართალში, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ სამართალი არის ძალიან დიდი ოკეანე და შეუძლებელია ადამიანმა ყველა ნორმა, ყველა კანონქვემდებარე აქტი. რა თქმა უნდა, ურთულესია ამავდროულად და შეუძლებელია. ჩვენ ყველას გვაქვს გარკვეული მიდრეკილება, ხო? აი მაგალითად ვიღაცასთვის სახელშეკრულებულ სამართალი არის ესე ვთქვათ ამოსდის მზე და მთვარე და იცის ესე ვთქვათ სიღრმისეულად. ნამდვილად ახლა შეიძლება მან რა თქმა უნდა სამართლის საერთო პრინციპებიდან განიხილოს ასევე ვალდებული სანიფთო სამართალი, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ადამიანი, რომელიც სანიფთო სამართალში იქნება სიღრმისეულად გარკვეული ის რო განიხილავს, ხო? შეცდომა იქნება სასამართლო შეცდომა იქნება ნაკლები, მეორე ეს გაიზრდება ლეგიტიმაცია სასამართლო გადაწყვეტილებების, ანუ საზოგადოება, ქართველი ერი იქნება ეს თუ უცხოელი, ნდობით იქნება აღჭურვილი სასამართლოს მიერ, ეს ასევე ხელს შეუწყობს მოსამართლეების კვალიფიკაციის ამაღლებას და ეს ასევე შეუწყობს ხელს მოსამართლეების დამოუკიდებლობის ამაღლებას. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი, საინტერესოა ბოლოს მოსამართლეების საკითხზე ამახვილებ შენ ყურადღებას და ამიტომ მეორე ნაწილში იქნებ შენის ნებართვით ვისაუბროთ ასევე როგორც მოსამართლეების კვალიფიკაციის ამაღლებასთან დაკავშირებით ამახვილებ ყურადღებას, უვადოდ დანიშნული მოსამართლეები თემამ საკითხმა, რომელმაც საკმაოდ დიდი აურზაური გამოიწვია საქართველოში. რამოდენიმე მოსამართლე კონკრეტულად, რომელზეც გამახვილდა ყურადღება, ეს არის თეთრაძის მოლაშვილის საქმეზე მომუშავე საქმის განხილველი მოსამართლეები, რომელიც ნამდვილად დაიწუნა საზოგადოებამ. როგორია ირაკლი თედორაძის პოზიცია, სულ რამოდენიმე წუთში შეგვიძლია ვფიქრობ ამ საკითხზეც მოვისმინოთ, დაგვალოდეთ რამოდენიმე წუთში რუბრიკა ევროპა და საქართველო კვლავ პირდაპირ ეთერში იქნება.
მე მუშაობდი ასმეძის სახანძრო სამაშველო სამსახურში. გამოძახებაზე როცა იყო ორიან მოხდით. შემდეგ ჩავარდა ასეთ მდგომარეობაში. იმის მერე აგერ მე-6 წელი გავიდა. სხვა რანაირი შემოსავალი რა თქმა უნდა არა გვაქვს ისე და მაინტერესებს კიდე რომ რა იმით არ გვაძლევენ ამ დახმარებას. ყველაზე ძველი და მაგიკო ადგეს ფის. ეს რომ მუშაობდა და არ სჭირდებოდა ისე ვიყავით მართლა მყარად. ორ-ორი ბავშვი მეუღლე რითი უნდა ვასაქმოთ და ჩამოკიდებული ვარ ჩემი პენსიონერი მშობლების კისერზე. სხვა რანაირი შემოსავალი არ გვაქვს, მარტო პენსია. პატარა რო იყავი მამიკო მასე იქნებდა და მინდა რომ ეხლა პեղზე დადგეს. თუ ფიქრობ, რომ უსამართლოდ მოგექცნენ, სოციალური დახმარება უსაფუძვლოდ მოგიხსნეს, ერთად ვიბრძოლოთ სამართლიანობისთვის. მოდი ობიექტივში, ან დაგვირეკე 577 58 99 98. თუ სამშობლოს დაცვის სახელმწიფო შენახვის პირობა სიყვარულია, მაშინ ქართველებს და მსგავსი ისტორიის მქონე სხვა ერებს ცხოვრების ფუძედ საძირკვლად სიყვარული ქონიათ. სიყვარულს უშენებია მტრობით დანგრეული. ქართული სუფრა ადრე როგორი იყო ძველ საქართველოში? სადღეგრძელო ქართულ სუფრაზე ეს აუცილებლად ლექსი იყო. ან სადღეგრძელო ქართულ სუფრაზე ეს სახარებიდან რაღაცა ქრისტეს იგავის მოყოლა იყო. ან ეს იყო რაიმე ფილოსოფიური დატვირთვის მქონე ლეგენდა სადღეგრძელო. ან ეს იყო რაღაცა ანდაზა, რომელიც ცოდნას ატარებდა შიგნით. და ქართული სუფრა სწორედ აი ამით იყო განთქმული. ბავშვმა წერა-კითხვა კი არ იცოდა, მაგრამ ის თავისი სიცოცხლის განმავლობაში სუფრას რო ესწრებოდა, ამ სუფრაზე თქმულ, ასე ვთქვათ, სიბრძნეებს რომ გებულობდა, ის განათლებას გებულობდა. მერვე და მე-9 და მე-10 და მე-11 და მე-12 საუკუნეში მოსახლეობის 99% იყო წერა-კითხვის უცოდინარი. აი ამ პერიოდში, ამ ურთულეს დროს, როცა არ იყო ინფორმაციის გადაცემის არავითარი მექანიზმები, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ქართველმა კაცმა შექმნა ინფორმაციის გადაცემის სრულიად უნიკალური მექანიზმი, აბსოლუტურად უნიკალური მექანიზმი. ამას ეს არის ქართული სუფრა. ჩვენ შევქმენით ეს ნამდვილად. ნამდვილად შევქმენით ქართულ სუფრაზე საუკუნეების განმავლობაში ახალგაზრდობა სიბრძნეს სწავლობდა და ეს სიბრძნე იყო სწორედ ის იგავი, სწორედ ის ლექსი, სწორედ ის ფილოსოფიური ლეგენდა იქნება თუ ანდაზა თუ სხვა და სხვა. ეს არ იყო სამწუხაროდ საბჭოთა დროში ყველაფერი მოისპო და ქართული სუფრა ყველგან არა, რა თქმა უნდა, ყველგან არა, მაგრამ ბევრ ადგილას გადაიქცა გაგიმარჯოს, გაგვიმარჯოს. ხოლო ჩვენ გაგვიმარჯოს და ამ შემდეგ და ესე არ იყო ესე პრიმიტიული. ეს ფორმა უნდა ავაღორძინოთ, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ. რა თქმა უნდა, სიმთვრალე არა. ადრე სულ სხვა დრო იყო. კაცი სახში რომ მივიდოდა, სანამ სახში მივიდოდა, ფეხი რომ აბნეოდა, ეს იყო უდიდესი სირცხვილი, ამიტომ ქართულ სუფრაზე ზომიერად სვავდა ხალხი. იქ დათრობა კი არ იყო ამოცანა. იქ იყო ზომიერება, ცოდნა, იქ იყო პირველი დიდი სიბრძნე, მეორე, იქ იყო მტრების შერიგება, იქ იყო მეგობრობის გამტკიცება და გახსნა და არაფერი შეურაცხმყოფელი იქ არ იყო. ექვთიმე თაყაიშვილი ჰაიდარ აბაშიძის შესახებ. გაოცებული ვარ ჰაიდარ აბაშიძის ერუდიციითა და გამბედაობით. ჰაიდარი შესანიშნავი სიმტკიცითა და შეუპოვრობით იცავს თავის ქვეყანას. კალმით და საქმით იბრძვის დედა საქართველოსთვის, აჭარის დასაბრუნებლად. არავის და არაფერს უშინდება, არც დასჯას, არც გადასახლებას. განა ეს გმირობის ტოლფასი არ იყო იმ დროს. ჰაიდარ აბაშიძე ღირსია, რომ საქართველოს ისტორიაში გმირად დარჩეს. აჭარის ხევისბერი ჰაიდარ აბაშიძე ასეთ მამული შვილებზე იდგა საქართველო. მედია კავშირი ობიექტივი.
დიახ, დავბრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში რუბრიკა ევროპა და საქართველო. ირაკლი თევდორაძე, როგორც ვიცი, უკვე ხაზზე უნდა იყოს კვლავ. მოგესალმები ირაკლი, კიდევ ერთხელ თუ გესმის ჩვენი ხმა, შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი. მოგესალმებით. კეთილი, ბოლოს საუბარი დასრულდა მოსამართლეების საკითხთან დაკავშირებით, ამიტომ შენი პოზიცია მაინტერესებდა მე ამ მიმართულებით. როგორია დამოუკიდებლობა უბრალოდ დანიშნული მოსამართლებთან დაკავშირებით? ორი მოსამართლე ვახსენე გახმაურებულ საქმეებზე, რომლებიც მუშაობდნენ. რა სიტყვით თქვენ, რატომ უნდა ინიშნებოდეს ზოგადად უვადოდ მოსამართლე? სხვათა შორის ეს შეკითხვა, როდესაც გამოკითხვას ჩვენ ვამზადებდით ქუჩაში, საზოგადოებას უჩნდებოდა შეკითხვა, ამდენი სტუდენტი, ამდენი ახალგაზრდა, რომელსაც სურს რომ იყოს გახდეს მომავალში მოსამართლე, რატომ უნდა წაერთვას მას ეს შესაძლებლობა? რადგან მეტწილად წაერთვება ეს შესაძლებლობა, ხო, რა თქმა უნდა, 44 მოსამართლე ჩამონათვალში საკმაოდ ბევრი ადგილი უკვე იქნება დაკავებული. როგორია თქვენი პოზიცია ამ მხრივ ფაქტობრივად საპენსიო ასაკამდე იქნებიან ისინი მოსამართლეები? გისმენთ? კი ბატონო, ძალიან საინტერესო კითხვაა და ეს არის კომპლექსური კითხვა. ზოგადად, ესე ვთქვათ, უბადო მოსამართლეების დანიშვნის სტანდარტი ეს ნორმალური პრაქტიკა არის, ესე ვთქვათ, ევროსაბჭოსთვის და ისინი ირჩევენ ესე და აქ ჩვენ აუცილებლად უნდა გამიჯნოთ მიდგომები და ზოგადად ის პრინციპები, თუ რას დაეფუძნება ესეთი მოსამართლეების არჩევა, ხო? პირველ რიგში ეს უნდა იყოს აუცილებლად მაღალი კვალიფიკაციის მქონე, ეს უნდა იყოს აუცილებლად კარგი ავტორიტეტის და რეპუტაციის მქონე და პლუს ეს უნდა იყოს, ესე ვთქვათ, მოსამართლე, რომელსაც არ აქვს საეჭვო გადაწყვეტილებები მიღებული მის კარიერაში და მისი გადაწყვეტილებები, ესე ვთქვათ, ნაკლებად შეუძლებელია აღმოვაჩინოთ ისეთი მოსამართლე, რომლის გადაწყვეტილება არ გადაუხილია, ესე ვთქვათ, შემდგომ ინსტანციამ. მაგრამ ალბათ სავალდებულო უნდა იყოს, რომ ყველაზე ნაკლები ოდენობა გქონდეს და არა ესე ვთქვათ, თავისი არსით შეცვლილი იყოს გადაწყვეტილება, არამედ შეიძლება ოდნავი ესე ვთქვათ რემარკირება. შემდგომი ეტაპი, რაც ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც საუბრობთ მოსამართლის უბადო არჩევაზე, ეს არის ასევე ამ უბადო ასე ვთქვათ არჩევის პერიოდიდან რა იქნება საფუძველი იმისა, რომ ესეთი მოსამართლეს დაუშვათ ჩამოერთვას ეს უფლება, ხო? შეუძლებელია ჩვენ ავირჩიოთ ადამიანი უვადოდ მოსამართლედ და მას ეს ესე ვთქვათ ცხოვრებისეული გარანტია, რომ ნებისმიერი დარღვევა იქნება, ეს კანონდარღვევა იქნება თუ არასამართლიანი გადაწყვეტილებების ესე ვთქვათ წინასწარი განზრახვით მიღების შემდგომ ის მაინც დარჩება მის პოსტზე, ხო? ამით ჩვენ შევუწყობთ ხელს ესე ვთქვათ მარგინალიზაციას ამ ინსტიტუტის და სასამართლო სისტემის მიმართ ესე ვთქვათ დობის ჩამოშლას. თუ ჩვენ საუბრობთ მაგალითად ევროსაბჭოზე, რაც მე აქამდე ვახსენე, რომ ეს არის ნორმალური პრაქტიკა, იქ არის რეგლამენტი, მოსამართლეთა ეტიკა და სხვა რიგი დოკუმენტები, რომლებიც დეტალურად მიუთითებენ, თუ როდის შეიძლება ჩამოერთვას მოსამართლეს ეს უფლება და რა არ უნდა ასე ვთქვათ ჩაიდინოს აქმედება მოსამართლემ, ხო? თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან ბევრ ქვეყნებში მოსამართლეს ამორალური ქცევა, თუნდაც ავიღოთ ეს გოგირდის აბანო მოვიყვანოთ მაგალითად, ის რო იქნას შემჩნეული დავუშვათ მსუბუქი ყოფაქცევის გოგონებთან ერთად, მას ესე ვთქვათ ავტორიტეტი პროფესიული ეტიკა დარღვეულია და შემდგომ ესე ვთქვათ ეს ხდება მისთვის დისციპლინარული სანქციების გატარების საფუძველი. თუ ჩვენთანაც იქნება მიღებული ეს რიგი პრინციპები და ჩვენ გავაცნობიერებთ თუ როგორ უნდა ავირჩიოთ, ვინ უნდა ავირჩიოთ და რა შემთხვევაში ჩამოვართვეთ მას ამ უფლებას, ეს იქნება უდაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი მოსამართლეების დამოუკიდებლობის ზრდისკენ. ხო, ჩვენ ყოველთვის საუბრობთ, რომ გვაქვს პრობლემები სასამართლოს დამოუკიდებლობის მიმართ, ჩვენ ვიცით, რომ რიგი მოსამართლეები, ესე ვთქვათ, და მე მართლა ძალიან ბევრ მოსამართლეს ვიცნობ და ძალიან ბევრი არის უმაღლესი, ესე ვთქვათ, კვალიფიკაციის მქონე, ზოგთან, ესე ვთქვათ, დოქტორანტურის პერიოდშიც მქონია შეხება და მასზე უკეთეს მოსამართლეს ვერ ვინატრებდით, მაგრამ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ასევე კონიუნქტურა, ის პოლიტიკური სპექტრი, რაც გვაქვს საქართველოში და ესეთი რიგი პრევენციული
რეფორმები აუცილებლად უნდა იყოს. საინტერესოა ნამდვილად სამართლოს დამოუკიდებლობაზე საუბრობთ თქვენ. ჩვენ ვიცით და არაერთი მაგალითი გვინახავს თაგვსმენია ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მმართველობის დროს, რომ სამართლო სისტემა ნამდვილად არ იყო დამოუკიდებელი. ახლა თქვენი პროგნოზით როგორ ფიქრობთ? შეიცვალა თუ არა ეს მიდგომა დღეს ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში? არის თუ არა სასამართლო სისტემა დამოუკიდებელი, მიუხედავად იმისა, რომ მოსამართლებთან დაკავშირებით გარკვეული სდომილება, გარკვეული დარღვევა ნამდვილად არის აღმოჩენილი, თუნდაც მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიტყვი სერგო თეთრაძის და სულხან მოლაშვილის საქმის განხილველი მოსამართლეები, რომლებიც შევიდნენ სიაში, რომლებიც იკავებენ ადგილს უვადოდ დანიშნული მოსამართლეებისა. შორენა ძალიან კარგი კითხვაა და მე მინძიმს ამაზე პასუხის გაცემა არა იმიტომ, რომ დაუშვათ არ მაქვს ჩემი აზრი ან არ მაქვს კომპეტენცია, არამედ ეს არის ძალიან სენსიტიური საკითხი. ზოგადად კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემი პირადი გადმოსახედიდან სუბიექტური აზრია, თუ მოსამართლის კარიერაში არსებობდა გარკვეული ლაქები და არსებობს გარკვეული კითხვები მის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების მიმართ, ესეთი მოსამართლე არ უნდა ინიშნებოდეს უვადოდ და მე ეხლავე შემიძლია მაგალითად დაგისახელოთ ძალიან ბევრი მოსამართლე, რომელიც აქტიური მოსამართლეა და ასევე მიხეილ სააკაშვილის ასე ვთქვათ მმართველობის დროს მათ ვარი განაცხადეს ძალიან ბევრ პრივილეგიაზე და ისინი დარჩნენ თავიანთ სინდისთან და ესე ვთქვათ თავიანთ ნამოსთან მართალი და დღეს ისინი ისევ და ისევ არიან მოსამართლეები, თუმცა არა ესე ვთქვათ წამყვან პოზიციებზე ადმინისტრაციული კუთხით გულისხმობ. ერთ-ერთი მაგალითად შეგვიძლია ავიღოთ ზურაბ ძლიერიშვილი, თუნდაც რომელსაც აქვს ძალიან კარგი და საკმაოდ ღრმა კომპეტენცია და ამომავალ ვარსკვლავს არ დავარქვევდით, მაგრამ ერთ-ერთი ნათელი მოსამართლე, რომელიც საქართველოს ისტორიაში ძალიან კარგი, რადგან ირაკლი, ჩვენ საუბრობთ მოსამართლეებზე, რომლებსაც ლაქა ახსენეთ თქვენ, აქვს გარკვეული ლაქა მისი პროფესიული საქმიანობის შესრულების დროს წარსულში, ის არ უნდა ინიშნებოდეს უვადოდ, რა თქმა უნდა და მოსამართლედ. საინტერესოა მაგალითად თქვენი პოზიცია, რატომ უნდა ხდებოდეს რეალურად ეს ასე და რა შეიძლება მოხდეს, ანუ როგორ უნდა ავიცილოთ ჩვენ ეს თავიდან. ფაქტობრივად, რადგან ვიცით, რომ მოსამართლის ერთ-ერთი კონკრეტული მოსამართლის გადაწყვეტილებით ვინმე ნებისმიერი ადამიანის ბედია დამოკიდებული, ხო? მოსამართლემ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება თუ როგორი იქნება ამა თუ იმ ბრალდებულის ბედის ამომავლოდ. ვინ უნდა გააკონტროლოს მოსამართლე, რომელსაც არ აქვს მნიშვნელობა, მას აქვს თუ არა წარსულში ლაქა თუ ის იმ წუთას უშვებს შეცდომას. ვინ უნდა აკონტროლოს მოსამართლე ამ დროს? ზოგადად მოსამართლის კონტროლი თუ ვინ უნდა აკონტროლოს ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ სასამართლო სისტემა ეს მაგრამ როდესაც უშვებს შეცდომას კი არა და დანაშაულს, ხომ სჭირდება მას კონტროლი? ეხლა გაგცეთ პასუხს, ანუ ეს არ არის დამოუკიდებელი და არ უნდა იყოს დამოუკიდებელი გარე ორგანო. ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ ზემდგომი ინსტანციები, თუ საქალაქო სასამართლოს მოსამართლე დაუშვებს შეცდომას ან გადაცდომას სააპელაციო ან საკასაციო განეხილავს, შემდგომ უკვე გვაქვს უზენაესი სასამართლო, თავისი პალატებით და კოლეგიებით წარმოდგენილი და თუ მოსამართლე ჩადის სისხლის სამართლის დანაშაულს, ამისათვის არსებობს პროკურატურა, იუსტიციის სამინისტრო, საგამოძიებო უწყებები, ეს ცოტა სხვა სისტემური მოწყობა, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ ზოგადად მოსამართლის უვადოდ არჩევაზე, აქ რა თქმა უნდა, ევროსაბჭოს თუ ავიღებ ჩვენ, ისინი ინსპირირებული არიან იმით, რომ მოსამართლეს აღარა აქვს შიში, რომ რამოდენიმე წლის შემდგომ თუ მისი გადაწყვეტილება არ მოეწონება მართლ პოლიტიკურ ძალას, მას გადაირჩევენ ან საერთოდ ესე ვთქვათ, სირცხვილით გაისტუმრებენ პენსიაზე ან ციხეში. გამომდინარე აქედან, თუ ჩვენ საუბრობთ ზოგადად მმართველობაზე, მე ვიმედოვნებ, რომ ქართული ოცნების მმართველობა, რა თქმა უნდა, აი ამ ბერკეტს არ გამოიყენებს, ესე ვთქვათ, თავისი მიზნებისთვის და ის მართლაც ემსახურება სასამართლოს დამოუკიდებლობის ზრდას, ამ ესე ვთქვათ, ხელისუფლების შტოს სუვერენიტეტის ზრდას და ყველაზე მნიშვნელოვანი იცით რა არის
თითეული მოქმედება ჩვენ შეიძლება არ ვიყოთ კმაყოფილი მოსამართლის გადაწყვეტილებით, ამისათვის არსებობს კოლეგიები, რომლებიც განიხილავენ და აუცილებლად უნდა დაიდოს თითეული მოსამართლის მიმართ, ვისთანაც კითხვები არსებობს, დასკვნა იყო თუ არა ბრალის გამომრიცხვის, ესე ვთქვათ, გარემოებები, იმიტომ რომ ხშირად შეიძლება ადამიანმა, ესე ვთქვათ, ან მოსამართლემ ყოფილა ესეთი პრაქტიკა ამერიკაშიც, რომ ტერორის ქვეშ და გარკვეული, ესე ვთქვათ, საფრთხის, მისი სიცოცხლის, მისი ოჯახის ან სხვა საყვარელი ადამიანის სიცოცხლის საფრთხის ქვეშ მიიღოს გადაწყვეტილება. რაც შეეხება მოსამართლის საქმიდან აცილების საკითხს, ეს როგორ ხდება მაგალითად ამ გადაწყვეტილებას ვინ იღებს? უშუალოდ ვთქვათ, ბრალდებულის ოჯახის წევრები, რომლებსაც აქვთ გარკვეული ეჭვი, რომ ის მოსამართლე არ იქნება, ასე ვთქვათ, არ არის დამოუკიდებელი იგრძნობა ოჯახისთვის და არ იქნება ის საბოლოოდ ჭეშმარიტი, თუ თავად მოსამართლე, არ ვიცი, აი ამიტომ ვკითხულობ ამას. ვისი კომპეტენტურობა არის აქ? იკვეთება, როდესაც ხდება მოსამართლის აცილება გარკვეულ საქმესთან. როგორც სისხლის სამართლის საპროცესო, ასევე სამოქალაქო სამართლის საპროცესო კოდექსში ცალკე მუხლი აქვს მიძღვნილი ზოგადად მოსამართლის აცილებას, ხო? და ჩამოთვლილი არის ამომწურავი, ჩამონათვალი თუ როდის შეიძლება მოხდეს მოსამართლის აცილება საქმიდან. ერთ-ერთი არის მაგალითად თუ ის რომელიმე მხარეს ნათესავია ან ახლო მეგობრული, ან ესე ვთქვათ, მოყრული ურთიერთობები გააჩნია. მეორე არის რომ მოსამართლეს აქვს პირადი ინტერესი, გარკვეული დავის ან სასამართლოს რეზულტატების და შედეგების მიმართ. მესამე არის დაუშვათ თუ ჩვენ განვიხილავთ საქმეს ზემდგომ ინსტანციაში და ამ მოსამართლის მიერ არის განხილული დაუშვათ ეს საქმე პირველ ინსტანციაში და ეს ჩამონათვალი პირდაპირ არის მითითებული და გამომდინარე აქედან ესე ავიღოთ, აი კაზუსებში ხშირად სტუდენტებთან შედის ესეთი კითხვა, რომ აი დაუშვათ მოსამართლე არის მოპასუხე მხარის ადვოკატის კურსელი. შეიძლება თუ არა ავიცილოთ ამ კუთხით მოსამართლე და თქვათ, რომ დაუშვათ ადვოკატთან მას აქვს ძალიან მეგობრული ურთიერთობა, ესე ვთქვათ, მოვარგოთ აცილების მუხლს. ამ შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად უნდა შევხედოთ კონკრეტულად, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ახლა საქართველოს არის ძალიან პატარა და შეიძლება სულ 5-6 უნივერსიტეტს ჰქონდეს იურიდიული ფაკულტეტი და 20 ადამიანი სწავლობს. ხო, შეუძლებელია კონფერენციებზე, ოლიმპიადებზე ან სხვადასხვა სტუდენტურ აქტივობაზე იურისტი სტუდენტები ერთმანეთთან არ გადაიკვეთონ, ხო? აქ მთავარია რამდენად ახლო ურთიერთობა ჩამოვუყალიბოთ და თუნდაც იმ ადვოკატთან. არის ძალიან ბევრი კურსელები, რომლებიც საერთოდ ინსტიტუტის დამთავრების შემდგომ არც ხვდებიან ერთმანეთს და არც აქვთ ურთიერთობა. ცხადია, რა თქმა უნდა. ეს ასია გეთანხმებით. მაყურებელია ირაკლი, მოდი ვუპასუხოთ მას ბევრი რომ არ ვალოდინოთ და შემდგომ დაუბრუნდით თქვენ სიტყვას. მოგესალმებით დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. ბატონ ირაკლისთან მინდა რაღაც შეკითხვა მაქვს რა, აი ძირითადში უფრო პირად უსადა ამ თემასთან ბოდიშს მოვიხდი და კერძოდ აი საქმე იმაში არის რომ ჩემს მეგობარს მე ერთ-ერთ მიკროსაფინანსო იმაში ჩაუდე მანქანა რა რომელიც გამიყიდეს ყველანაირი ჩემთან ანუ კონტაქტის გარეშე შეთანხმების გარეშე და ხშირების გარეშე ანუ აღასრულეს მანქანა გადაიყვანეს გააჩერეს მის საჯარიმოზე და რაღაც გარკვეულ პერიოდში მიუხედავად რომ ჩემმა მეგობარმა სთხოვა რომ არ გაიყიდა და ერთიანად მათ ვალს დავალიანებას ცდილობდა რომ მიეცა ეს თანხა ხო მთლიანობაში გარკვეულ რაღაც უცბად მოხდა ძალიან მცირე თანხით შეფასება მანქანის დატომღაც და გაყიდვა და თანაც იგივე მანქანა ჩემის საიტიდან განთავსებული რადგან მე თვითონ ამ მანქანის გაყიდვას ვცდილობდი რომ ეს ბანკის ვალი გადახდილიყო უბრალოდ აი ამ მიკროსაფინანსოს ესე იგი მოხდა ჩემი მანქანისვე ჩემ მანქანაზე შედარება აუ იმ შეფასებლისგან რატომღაც ფასის დაწევა არ მიმიღია არანაირი წერილი არანაირი შეტყობილება და მანქანა იყიდება როგორ მოიქცე აი ბატონო ირაკლი როგორ რას მირჩევთ კარგით მადლობა თქვენ ბატონმა თავადანვე აღნიშნა რომ ის თემატურად არ სვავდა შეკითხვას როგორია ირაკლი შენი პოზიცია ამ ხრივ რა რჩევას მისცემდი შეიძლება მოკლე რეზუმირებით შეკითხვა უნდა რომ ძალიან ბუნდოვნად მესმოდა და მივხვდი რომ ავტომობილის აღსრულებაზეა საუბარი და ვერ მოხერხდა მისი ადეკვატური შეფასება მაგრამ აი ცოტა რო
გადამითარგმნოთ კითხვა ან გამიმეოროთ თქვენ რომ არ მესმის. ხო, ანუ ბატონი როგორც აღნიშნავს, მე მგონი რომ მეგობარს ჩაუდო მანქანა, მეც სიმართლე გითხრათ სწორედ ვერ გავიგე, მაგრამ ფაქტია რომ ეს მანქანას ვეღარ იბრუნებს, იმიტომ რომ გარკვეული პრობლემა არსებობდა და ნამდვილად. ბატონს თუ ექნება სრული 10 წუთი გვაქვს, ამიტომ უფრო დეტალურად და კონკრეტულად შეუძლია თქვენის ნებართვით რომ კიდევ დაგუკავშირდეთ, რადგან მეც სიმართლე გითხრათ შინაარსობრივად ვერ მივხვდი რაზე საუბრობდა. ფაქტია რომ ხართ პირდაპირ ეთერში. კი, მაშინ ბრძანეთ თუ შეიძლება ლაკონურად მთავარი თქვით. მანქანა ხოლმე ზუსტად მანქანა ჩაიდო, პირველობამ ვერ შეძლო გადახდა და მანქანა გააჩერებიეს. გადაიყვანეს გასაყიდად საჯარიმოზე, ხო ასე ვთქვათ, რა თავიანთ ტერიტორიაზე, მაგრამ მანქანა შეფასდა ძალიან მცირე ლიკვიდურ ძალიან დაბალ ფასად საბედნე საბაზო ღირებულება და გაიყიდათ ყველანაირი კომუნიკაციის გარეშე მიუხედავად რომ ქონდათ ელექტრონული პოსტა, ჩემი ტელეფონებიც, ანუ თქვენ არ გაგაფრთხილეს და ისე მოხდა ავტომობილის გაყიდვა? დიახ, არ გამაფრთხილეს და ანუ არანაირი იმას არ გვიძლევენ და აქ ხელშეკრულებებს როცა წერენ და აფორმებენ, როცა მსესხებელი მიდის და ფულს იღებს, აქ უწევიათ რაღაც ესე იგი ძალიან მცირედ რა ისე მოკლედ რომ მიუხედავად წერილის ჩაბარებისო ორ კვირის განმავლობაში ორი კვირამდე ხო არ გზავნიან წერილს ჩვენ ეს წერილი არ მიგვიღია და თვითონ საქართველოს პოსტა რომელიცაც რაღაცა წერილი ვიტომ გადასცეს იმ სესხებელს ვისაც მე მანქანა ჩაუდე თვითონ საქართველოს პოსტა აღიარებს რომ ეს წერილი ადრესატამდე ვერ მივიდა და ჩაბარებულად არ ითვლება აი როგორ შეიძლება მოიქცეთ ანუ ინფორმირებულებს გაგვიყიდეს ავტომობილი და უბრალოდ აი აწუქეს ვიღაცას რა ალბათ საერთოდ ვიღაც ახლობელს. კარგით, მადლობა თქვენ ირაკლი თუ გაიგე ბატონის შეკითხვა. ძალიან სამწუხაროა რომ ესე მოხდა და თქვენმა მეგობარმა ვერ შეძლო მისი დაკისრი ვალდებულების ჯეროვანი შესრულება, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ მანქანის ჩადებაზე, აქ იყო საუბარი მიკროსაფინანსოზე იქნება აუცილებლად და ეს არის რეგისტრირებული გირავნობა 258 პრიმ მუხლის სამოქალაქო კოდექსში, რომელიც გულისხმობს, ესე ვთქვათ, ყოველგვარი გაფრთხილება მიუვიდოდა თქვენს მეგობარს 5 დღის ვადით, ხელშეკრულებაში შეიძლება იყოს მითითებული ნაკლები ვადა და შემდგომ უკვე ყოველგვარი პრობლემების გარეშე, რას ემსახურება 258 პრიმი, ხო? ყოველგვარი, ესე ვთქვათ, პროცედურების გარეშე შეუძლია მივიდეს კრედიტორი მომსახურების სააგენტოში და მანქანა გადაიფორმოს მის სახელზე. და შემდგომ უკვე აქ პრობლემები წარმოიქმნება თუნდაც მანქანის შეფასებით, მაგრამ თავდები პირი ყოველთვის არის პასუხისმგებელი იმ ნაწილზე თანხის, რომელიც თავდებით თვითონ აღმოჩნდა. გამომდინარე აქედან თქვენ ასევე გაქვთ რეგრესის უფლება თქვენს მეგობართან და შეიძლება მას მოთხოვოთ ანაზღაურება თქვენზე მოყენებული ხარჯების და იგივე აი მანქანის გასხვისებით რაც არის გამოწვეული. აქ ალბათ ერთი უნივერსალური რჩევა იქნება ყველა მოქალაქისთვის, რომ აუცილებლად, როდესაც თქვენ დგებით ვიღაცის თავდები, უნდა აცნობიერებდეთ, რომ ეს რისკი არსებობს, დიახ. რომ როდესაც დადგება და თქვენი მეგობარი, შვილი, ნათესავი არ აქვს მნიშვნელობა. ვერ შეძლებს შეასრულოს ჯეროვნად ნაკისრი ვალდებულება, აღსრულება გადმოვა თქვენზე, ზუსტად მაგას ნიშნავს თავდები პირი. ის დგება პასუხისმგებელი გარკვეული ოდენობისას ესხის, რომ თუ ვერ დაფარავს დაუშვათ ეს ადამიანი, შეგიძლიათ ამოიღოთ ჩემგან. არის თანამსესხებელი ასევე. აი ამ ტერმინებს, როდესაც თქვენ ვინმე გთხოვთ ამ ტერმინებით მოგვართავთ, რომ გაყვეთ ბანკში, აუცილებლად ალბათ 2-3ჯერ უნდა დაფიქრდეთ იმაზე, თუ რა მოხდება და რა ნეგატიური შედეგები იქნება თქვენზე. აუცილებლად იცოდეთ, რომ კრედიტორს ყოველთვის აქვს უფლება აღსრულება მიმართოს თავდებ ან თანამსესხებელ. ანუ ამ შემთხვევაში მხოლოდ მეგობართან მეგობრის ბრალეულობა როგორც ჩანს, რადგან მან არ შეატყობინა უშუალოდ მეორე მეგობარს, რომ მას მაინც რაიმე ზომა მიიღო და ის ავტომობილი შეენარჩუნებინა. კარგით, ეს მოკლედ ცალკეული თემა პრობლემა, ვფიქრობ, საკმაოდ კომპეტენტური პასუხის მიიღო ჩვენმა დაინტერესებულმა მაყურებელმა. ფაქტობრივად კი რა და წუთნახევარი რჩება ირაკლი, რუბრიკა ევროპა და საქართველოს შეჯამებისთვის, ასე რომ ისარგებლე ამ დროით და შემდგომ გემშვიდობებით. კი ბატონო, ძალიან რთულია დავუშვათ ჩვენ ახლა ვისაუბრეთ ძალიან ბევრ თემატიკაზე. მოვაფინოთ შეჯამება, მაგრამ ისევ და ისევ მოდით დაუბრუნდებით მტკივნეულ მომენტს, ხო? პირველი,
უვადო მოსამართლეებზე, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, აუცილებლად აქ უნდა ჩაერთოს სამოქალაქო სექტორი, აქ უნდა ჩაერთოს პროფესიონალთა კორპუსი და აუცილებელია ჩვენთან სახელმწიფოში ინსტიტუციონალურად გავმართოთ თითეული, ესე ვთქვათ, ხელისუფლების შტო და პრეზიდენტი აუცილებლად უნდა იყოს დამოუკიდებელი პირი, მას უნდა გააჩნდეს თავისი უფლებები და ის არ უნდა იყოს, ესე ვთქვათ, манипуляციის საგანი და დღეს ჩვენ ვხედავთ, ჩემი უდიდესი პატივცემისა, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტის დაკნინება ხდება საქართველოში, ხოლო აი ზუსტად უვადო მოსამართლეების თემატიკაში ჩვენ თუ ვისაუბრებთ, პრეზიდენტი არის ის პიროვნება, ვინც უნდა დანიშნოს, ხო, რიგ ქვეყნებში ესეთი პრაქტიკა. თუ პრეზიდენტს არ ექნება უმაღლესი ლეგიტიმაცია და ის არ იქნება არჩევითი პოზიცია და იქნება დანიშნული პოზიცია, ჩვენ ხვდებით, რომ მოსამართლესაც მივიღებთ შემდგომ, ესე ვთქვათ, ქვე დამოკიდებულს იმ ძალის მიმართ, ვინც აერჩია პრეზიდენტი. დანიშნა პრეზიდენტი. ამიტომ პრეზიდენტის ინსტიტუტი აუცილებლად უნდა იყოს არჩევითი. იტალიაში სადაც პასიური არის, თქვა პრეზიდენტის როლი, ის არის არჩევითი. კეთილი. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ირაკლი იმისთვის, რომ ასეთი საინტერესო გადაცემა შემოგთავაზე დღეს ნამდვილად, როგორც მე ასევე ჩვენს ტელემაყურებელს, რადიო მსმენელს, რომელიც FM 105-ა და ერთზე გვისმენდა, ირაკლი თედორაძე, იურისტი, რუბრიკა ევროპა და საქართველო. ირაკლი ამჯერად ჰოლანდიიდან გვერდებოდა. მადლობა ირაკლის, წარმატებას ვუსურვებთ, დროულ დაბრუნებას და საინტერესო ინფორმაციების ჩამოტანას. მაყურებელს შევახსენებ, საინფორმაციო გამოშვება ზუსტად 5 წუთი და შემდეგ სტუმარი ქალბატონი ანა ჟულინა, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი. თემა კი თუ რა მნიშვნელობა აქვს სიმსივნეების და არა მხოლოდ სიმსივნის გენეტიკურ ტესტირებას. დაგვალოდოთ, წინამდვილად საინტერესო გადაცემა გელოდებათ.